მეგობრებო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ნახეთ, ჩემთან ახლა რა ამბებია. ეს კომბოსტო მქონდა მაცივარში და ახლა რა მე როარ გავაკეთო, გამიფუჭდება და თან ძალიან მინდა კომბოსტოს და სტაფილო სალათი, ესე ეს დაუჭირე წვრილად. აი ამ თაში მოამზადებ და ცოტა მაიონეზი მწვანელს დავუმატებ. ძალიან მიყვარს საფეშორის ესეთი სალათი და ისა უკნათ ახლა გემრიელად გავამზადოთ. და ჩება წვრილად, ესე წვრილად დაუჭრირა. მე რა შეგვით ინგრედიენტები კარგად გაუჩდეს, მარილი და სუნელები და რაღაც რაღაცეები. ახლა და მივერთოთ გემრიელად. თან არის მსუბუქი და თან არის გემრიელი. ახლა ციციბურა გავიცხელე, უნდა მეჭამა და ყველთან ერთად. ხო და ახლა ვიფიქრე, რომ ცოტა მოსაწყენი იქნება და მხოლოდ ციციბურა, ამიტომ აი სალათა. ახლა ვეთი აი ეს დაუჭრე გავამზადო. ხო და ვიფიქრებ ამ სალათას გავაკეთებ. რაღაცა უცნაური ფორმის ტაფი ის არის კომბოსტო, აი ეს წვრილად მე რომ მიყვარს ვიჭრი, მაგრამ ნუ ბოლოს მაინც ვახერხებ რაღაცას. ხო არის რა ესევე რო ჭრიდა, ის უცნაურად რო იჭრება, რა ვიცი, ძირითადად ეგრე ვაკეთებ ხოლმე, მაგრამ ეხლა რო ჩამოვდი, მე კიდე დაწვრილება და დაფიქსაცება ჭირდება ხოლმე და ესეთი რაღაცნაირი მოყვანილობის კომბოსტო არის. პირველი ვიდეო უკვე აიტვირთა მეგობრებო. აქვს უკვე ნახვები და ძალიან მიხარია, რომ ახლა ვაკეთებ მეორე ვიდეოს. თქვენთვის ჩემო საყვარლებო. ბევრი არ გამოვა, მაგრამ ბევრი არც გვინდა. ვაკეთებ ხოლმე აბა ესეთ სალათს, მე ძალიან მიყვარს ხოლმე. კიდევ ვაკეთებ ხოლმე მხოლოდ სტაფილოს სალათს, ესე გავხეხავ ხოლმე. წვრილად, ნუ წვრილად რა საშუალო ზომებად. მე რე უშვები კამა, ქინს და ნიორს. და მაიონეზი იმასაც და აი ესეთი გემრიელია ხოლმე და ზუსტად იგივენაირად ვაკეთებ ხოლმე ჭარხალსაც. ორივე ძალიან მიყვარს. აი გემრიელი. და ნებისმიერ რაღაცას, აი შემწვარ კარტოფილს უხდება მაგალითად ძალიან. მე ხა ციციბურას უნდა მივაყოლო იმასაც ძალიან გააგემრიელებს და ახლა მხოლოდ სულგუნი ცოტა მოსაწყენი იყო ეს ციციბურა და რაღაცა არ მინდოდა ეგრე და გამახსენდა რომ ეს მქონდა. სანამ თაში ჩაყრი ცოტანა მოჭმოჭნოთ ეს მეგობრებო. კომბოსტო ესე. ხო და ესე გავიმხიარული ჩემი საღამოს კვების რაციონი აი ამ სალათით. ჯერ არ გავიმხიარული, ვაპირებ გამხიარულებას. და ნახოთ. კიდევ თქვენც მოგინდეთ ამ რეცეპტის გაკეთება? დღეს მინდოდა ქათამშე ვწვავთქო და ღონთან ერთად და სულგუნთან ერთად მოვიზაოთქო, მაგრამ მაღაზიაში გასვლა დამეზარა ზერგელზე ესეთ ამინჩი. გარეთ არ მინდოდა. თან გარდა იმისა, რომ დამეზარა, მე ხო არც გავდივარ მაღაზიაში ეს დღეები, მეგობრებო. ხო და ღომის მასალა არ მაქვს და ამიტომ ვერსადაც ვერ დავედი. მოდი კიდევ იზოლაციაში რამდენიმე დღე. და მერე ეგეც მოგახსნება. ვაი მე დედა რომ ხელზე გავისროლე. რაღაცნაირი ძარღვიანი კომბოსტო, აი ძლიერს უჭერი რასაც ვიქია. და აი ისე სწორებს უჭრი ხოლმე, რაღაცა არ გამომივიდა და არც ერთი ნიჭერზე. რა უშავს. ამ კომბოსტოთი გავაკეთე გუ ისა ბორში. ძალიან ცოტა უქენი კომბოსტო, მე ცოტას უშვები ხოლმე და
მერე გავაკეთე ზუსტად ეს სალათი მეორე ნაწილით და აი ხა უყურე მესამეთ ვაკეთებ უკვე. ერთი კომბოსტო რამდენიმე საჭმელზე ყოფნით მოკლედ. ისე მოჭმოჭნოთ. და ამ კომბოსტოდან მგონი უკვე საკმარისი იქნება. დიდი აღარაფერი აღარ აქვს და ცოტაი რაღაცნაირია რა. ეს კომბოსტოდან მოკლედ ეხა მწვანილსაც დავჭერ ბარემ აქვე. ამამ აქვს და ქინძი. და დავჭრი. და ბოლოს დავჭრეთ სტაფილო. და ეგეც დავუმატოთ. ეს შეიძლება მხოლოდ ზეთითაც გაკეთეს ხოთაშორის მეგობრებო, მაგრამ მაიონეზი ნიხანი არ მჭემის უყურეთ რამდენი კვირის წინ ვეყიდე და ისევ ისე მაქვს. განა არ მიყვარს და მაგიტო მაქ ამდენი ხანი არა. უბრალოდ ხავს ვარიდებ. მაგრამ ეხა მომინდა რა ვქნა. აი ესე ესე ნახე ჩავყაროთ. თორემაცა ლამაზია. აი კამა და ქინძი მეგობრებო აყენებს ძალიან სასიამოვნო სულს. ეხა კიტრი არ მაქვს და პამიდორი, თორე ეგ სალათაც გემრიელი იქნება და კიტრს და პამიდორს უჭერი ხოლმე და აი წვანილებს. რაღაცა ისეთი სუნელი დგება ხოლმე აღდგომის. სამთავში ძალიან მენატრება ხოლმე. არა კი სულ კიდევ კიტს და პამიდორს, მაგრამ ზამთარში უფრო მიყვარს ჭამა. ძა მე ზაფხულში. ჯო ზაფხულში მე ბევრი მოგხოლმე ძალიან. ეხა ცოტა წეგილო და აა მე ნატრება ხოლმე და ზამთარში ზაფხულში იმდა წეგილო ხოლმე რომ თავიდან კიდა მე უკვე ჩაულებივი. სკოპს ხოლმე. მომენტი. ამასაც უჭერი მე თვითონვე აღარ გავხერხავ. ესეთ ხალათ ავჭრე და მე ისე ჩავჭრი რომ მოგრძო. ხელი მოგრძო ფორმები კონტეს. აი ესე მე გაჭრე. მე გაჭრე. მე გეთი ამბები გვაქვს მეგობრებო. ან ესეთი ამბებია. რაღაცა გარეთ მოიღორბლა, მზე აღარ არის მეგობრებო. და არ ვიცი, იქნებ საღამოთი აქაც იყოს, მოხოტობა. შევხედოთ, რა სიზავს. ვიცი, რომ რეგიონებში თავს, ხოლიდევს უკვე. მე ძალიან სასიამოვნოა. და რეგიონებში რომ ამინდი იცვლება, რა თქმა უნდა, თბილისის კლიმატზეც მოქმედებს ხოლმე და აქაც იცვლება ხოლმე. თბილისის რეი რა არის? და დედი? თბილისის რეი რა არის? თბილისის რეი რა არის? თბილისის რეი. არ ვიცი. რას მე უბნები, არ ვიცი. და უფრო შენიაზე რა არის? ხოდა აი ეგრე, ეს სტაფილოც ახლა კარგად დაუჭრათ. გემრიელად. და დავუმატოთ. და მოურიოთ ერთმანეთში. მიიქრე. ჯო, დიდი.
და გაინტერესა რას უკეთებდი? კი. ძალიან ეს კარგი. მე შენ არ ჭამ ამას. კი, კი, აი ხავედე. ორი წამიც მაცადე. ცოტა ხანი აი ეს ვიდეო დავამთავრო. დე, ონ მოხმენს. კი. შეჭამ. კაი, ცოტას დაგიდე. მე ბავშვს აიონეს არ ვაჭამ და ხა მომთხოვა. დავნახოთ ცოტას დავიდებ 1000-ში ერთხელ. იმიტომ გაუხარდა იესო თორე ხა. აი ამას გადასაქმდები. აჰა, ეს პატარა ნაჭერი ღა დამჩენსიც. ბარემ დავაჭრათ. ესე. აი ესე მეკოპირებოდა. დავუმატოთ მარილი. ახეთ რა ლამაზი გამოდის. ესენი უკვე უნდა მოვაშოროთ აქედან. იმიტომ რომ ესენი აღარაფერს აღარ მჭირდება. აი აქ დავდებ. აი ესე. რომ შემდეგში გავრეცხო. და გადმოვწმინდოთ, რომ მრიალად შევაზავოთ. აი ესე. მარილს ამოვიღებ. და რას აკეთებ? სალათს და ეხლა ლოდის კვილებობეცი. აი ხო, ან დაიცადე. რაღაცა რო ქვია, წაღა რო ჭამე. ხო, ეხლა ორი წუთი ეს გავაკეთოთ. აი ესე. მარილი აქვს. ეხლა მაიონეზიც გავუკეთოთ. ოღონდ გადავივლო. აი ხა ეს მოვასხათ. აი ეს პიური არ უნდა ძალია. ეს შედემოცოშტა. და ჩანგლი თამაურე. უკეთ როგორი გამოვიდა. ცოტა პატარა გამოდგა ეს თასი და ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ამოვურიო, რა. ის არ განვიცადოთ კრახი. კონტეინერში გაქვს ის არა და თუ კონტეინერში გაქვს სალათი და რაღაც უნდა დაამატო, ანუ მაიონეზი ამის და არეო არ გინდა, ანუ უბრალოდ თავი უნდა და ო, ვიცი და ა ჯანჯარო და მოლეულია შენი ყველაფერი, ხო? ხა. აი ესე. ეხლა ამას ცოტა ხანი უნდა დავაცადოთ, რომ გაუჩდეს ერთმანეთს ეს გემრიელად, მეგობრებო, რომ მე უფრო კარგი არომატი ექნება. ესე. აი მეგობრებო, აი ესე და ეხლა ცოტა სუნელსაც გავუკეთებ. სუნელი რომელიცი? ეს არა. აუდიტ შემოვიდა. თქვენ მე მე. აი ქართული სალათს რომელიც აქვს. აი ქართული სალათს რომელიც აქვს, ამას არ მომდოდა.
აი ფამილია. აი ასულს, უცხოსულს. Я там очень интересно, что я вот один могу. Ой, очень. Бем сару зацепил, стал კიდე ერთხელ გადავურ, გადმოვურიოთ ერთმანეთში. აი ესე. და ეს ჩვენი სალათი. აუ შევწდი, ბევრი გავა, ან ცოტა დიდი ჯამე უნდა ამომეღო. ან ამდენი არ უნდა გამეკეთებინა. აი ესე. ესეთი გამოდგა. ეს ჩვენი სალათი, რომელიც არის ძალიან ძალიან გემრიელი. სასწრაფოს მომხანა გეუნიო, ამ ორგანომ კაც უნდა დააჭირო. დარწმუნებული ვარ, რომ იქნება ძალიან გემრიელი. აი ესე გამოიყურება. მორევი შედეგად. და აი აქ ნახეთ როგორ დამესვარა, აქ ხავრობარი, ხა გასაწმენდი. იმის გამო რომ მე პატარა ჯამი ავიღე. მაგრამ კომბოსტო პატარა რო იყო, მეგონა რომ არ დამჭირდებოდა დიდი და მაგიტო. აი ესე. მაგრამ არა უშავს, ახლა ცოტასო გადავიღებთ თეფშზე. მე კიდე უფრო კარგად ამოურევ, იმიტომ რომ ხლა არ არის კაი ამორეული, შეიძლება სტაფილები ცოტა მეტი აქვს და რომ ამოურევ, თანაბრად გადანაწილდება და უფრო გემრიელიც იქნება. ეხლა უკვე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ ლიზონასაც შეა და ციციბო რა მომთხოვა. ეხავე დამაცადე ციციბო რა მომთხოვა, გამიკვირდეს რატომ მომდეთ, ყო მე რო ჭამი მო, მე რო გავიმზადე ჩემთვის მოუნდა. თავიდან უნდა გავაცხოვე, იმიტომ რომ გაცივდებოდა. ციციბურას გავუთფობ და ცოტა იმ სალათს დავუთებ და გემრიელად ვისადილებთ ჩემო საყვალებო. ამიტომ ახლა დროებით დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.